დღევანდელი ფოლკლორის საღამო სიკეთის სიყვარულით ტარდება ხევსურეთში, ბარის სახლში, მშენებარე ტაძრის დასახმარებლად. ამ ტაძრას ვეხმარებით, რა ვქვია, თანხით, რომელიც შეგვიძლია საღამოს სრულების დროს ჩამოტარებული ხუთების საშუალებით. ასევე ამ საღამოს საშუალებით ვეხმარებით დანის მზრუნველმოყვებულ ბავშვთა სახლს, ანუ სათამაშოების წიგნებით და სხვა საკანცელარიო ნივთებით. ვინც ღია ცის ქვეშ ათენებს ღამეს, ზოგჯერ ნაკლებად ვფიქრობთ ჩვენ სხვაზე, ის კი სეუდაში ატარებს წამებს. დღევანდელ საღამოში მონაწილეობა მივიღე ორგანიზატორის ირაკლი არაბულის შემოთავაზებით და ძალიან გამიხარდა როგორც შემოთავაზე, იმიტომ რომ აკეთებს კეთილ საქმეს ეს ადამიანი. ვეხმარებით ტაძარს, რომელიც შენდება ჩვენ სოფელში და რა თქმა უნდა ვალდებული და მოვალე ვიყავი, რომ ამ საღამოში მიმეღო მონაწილეობა და ჩემი ლექსებით გადმომეცა ჩემი გულის სათქმელი. ყველა ხევსური და ყველა სვანი, ქართველი ქალით ბალება მაყვალა, ჩემი თბილისი და ფიროსმანი, არ ვიცი ასე რამ შემაყვალა.